ჯვრის წერა. ლევან ლეკუეშვილის ხსოვნას. წამწამებზე ჩამომიჯდა თრთვილი. თოვს სამრეკლოს ბეღურები მელიან. იდუმალი ბილიკები თვილიდა იქ მივალ, სადაც ჩემთვის მღერიან. დღეს ჯვარს ვიწერ და ტორტმანობს ნისლი. ჭვირვალ კაბას ჩემი ტანით გითბობ. მაყრიონი უთქმელობის ჯიბრიც კაბრეს ზეცის გულს უმიზნებს თითქოს. ფილიგრანებს ჭირხლი ნაზად ქარგავს. თეთრი როგორ გაიძღაბნა ღმერთო. ფანტელებიც ერთმანეთს რომ არ ჰგავს. ჩემს წრიალზე ხალისობენ ერთობ. თოვს ჯვარს ვიწერ ქრისტეს მარჯვნივ თავად. თაღებს გავცდით გვირგვინებით მოსილს. და ამ წყვილ გულს ანთებულებს ალა ზურგს ვუფარებ. ცივად მსუსხავ ორპირს. თოვლიანი ხეივნები ისე სამრეკლოზე ბეღურები მელიან. მე ჯვარს ვიწერ და ბილიკებს ვიკვლევ. იქ სადაც დღეს მხოლოდ ჩემთვის მღერიან.